ჩვენ ყველანი აქ ვართ იმიტომ რომ ვაპროტესტებთ ამ ტენდენციას ჩვენ ქალაქში რომ არანაირ მწვანე საფარი აღარ რჩება, ყველგან იდგმება კორპუსები, გვაბეტონებენ და ზოგადად არავინ არ აქცევს ყურადღებას ჟანგბადს, ჯანმრთელობას, ადამიანობას, ყველაფერი არის რომ თუ ინვესტორი მოვიდა ჩვენ თავი უნდა დავუკდიოთ, ყველაფერი უნდა ავაშენოთ და უნდა ვაქციოთ ეს ქალაქი ერთი დიდი ბეტონის კუბიკად, რაც არადაირად არ მომწონს და აუცილებლად უნდა გავაპროტესტოთ. არა ეს ერთი პრეცედენტი რომ ვაკეში შენდება ვაკის პარკში 5 თუ 7 თუ 9 სართულიანი სასტუმრო, არამედ ზოგადად ეს ტენდენცია რომ არ გვიტოვებენ არანაირ ხეს, რომ ვისუნთქოთ, აღარ გრჩება ჟანგბადი და ნელ-ნელა მთელი ქალაქი ავადდება და ბუჭდება. ჩემი მოთხოვნა არის ის, რომ პარკები ქალაქში არსებული იყოს დაცული, იქ არ ჩაიდგას არანაირი შენობა, იმიტომ რომ ეს არის რეკრეაციული ზონა და ქალაქს ელემენტარულად ჭირდება პარკი იმისათვის, რომ ისუნთქოს და მე ვარ აქ იმისთვის, რომ ხვალ ჩემ შვილებს ჰქონდეთ სუნთქვის საშუალება. მოქალაქეების ჯგუფი მოვედით საკრებულოში, საინიციატივო ჯგუფი, ჩვენ გუშინ გავაკეთეთ პეტიცია ვაკის პარკში სასტუმროს შენებლობის წინააღმდეგ, ერთ დღეში უკვე 4000 ხელმოწერა შეგროვდა ინტერნეტში. დღეს გვაქვს საკრებულოსთან შეხვედრა, თუმცა საკრებულოს, როგორც საკრებულოს წევრები გვეუბნებიან და პრინციპში ნაწილობრივ ეს ასეც არის საკრებულოს მართლაც თქვათ უშუალოდ კომპეტენცია არ აქვს რომ შეაჩეროს შენებლობის ნებართვა, თუმცა ჩვენ მაინც გაუქმოს შენებლობის ნებართვა, თუმცა ჩვენ მაინც ველით საკრებულოსგან, როგორც ქალაქის არჩეული ორგანოსგან, რომ მათ მიიღონ რაიმე ქმედითი ნაბიჯი ამ შენებლობის შესაჩერებლად. პირველ რიგში რა თქმა უნდა პასუხისმგებლობა ეკისრება თბილისის მერიას, რადგან თბილისის მერიამ დაუშვა ეს გამონაკლისი და გასცა შენებლობის ნებართვა ვაკის პარკში სარეკრეაციო ზონაში, სასტუმროს შენებლობის ნებართვა, რაც უშუალოდ საფრთხეს უქმნის თავად პარკის არსებობას და სარეკრეაციო ფუნქციას. ამიტომ დაუყოვნებლივ ჩვენ ვფიქრობთ, თბილისის მერი ავალდებულია და პირიქით მერი პირადად გამოვიდეს და განმარტება გააკეთოს თბილისის მერიამ, არქიტექტურის სამსახურმა და მერიის ხელმძღვანელობამ, საერთოდ რატომ მიიჩნიეს დასაშვებად ასეთი გამონაკლისი და რის საფუძველზე, რა საზოგადოებრივი აუცილებლობიდან გამომდინარე გასცეს სასტუმროს შენებლობის ნებართვა ქალაქის მთავარ პარკში. Ivan, ¿qué te ha llamado?